ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ლიდერებას სოფო ჯაფარიძემ და გიგი წერეთელმა ბრიფინგი გამართეს, სადაც ნარკოდამოკიდებულთათვის სარეაბილიტაციო ცენტრის შექმნის აუცილებლობაზე ისაუბრეს. მათი განცხადებით ადამიანებს, რომლებიც ამ პრობლემის წინაშე დგანან, სახელმწიფო არ აქცევს სათანადო ყურადღებას. გაერთიანების მიზანია გაიხსნას ნარკორეაბილიტაციის ცენტრები, სადაც იქნება ხელმისაწვდომი ფასები და პროფესიონალები დაეხმარებიან ნარკოდამოკიდებულებს გაიარონ რეაბილიტაცია. ქართული ოცნების მავნებლური პოლიტიკის გამო თავიანთ პრობლემებთან სრულიად მარტო არიან დარჩენილები, არიან ნარკო დამოკიდებული ადამიანები. რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ამ ადამიანების ცხოვრება უკეთესობისკენ შევცვალოთ? ამისათვის აუცილებელია ქვეყანაში არსებობდეს რეაბილიტაციის და რესოციალიზაციის ცენტრები, რომლებიც იქნება ხელმისაწვდომი. ეს არის საკითხი, რომელიც შეიძლება ყველას შეეხოს, ყველას პრობლემაა და აქედან გამომდინარე არჩევნების შემდეგ, როდესაც იქნება წარმატება ოპოზიციის, მე დარწმუნებული ვარ, კოალიციური მთავრობა გადადგამს ძალიან სწორ ნაბიჯს პოლიტიკის შესაქმნელად, სწორი პოლიტიკის, მიზანმიმართული პოლიტიკის, იმიტომ რომ სწორედ ევროკავშირში და ევროკავშირის ქვეყანაში შეიძლება ახალგაზრდებმა მიიღონ იმგვარი ასე ვთქვათ ბენეფიტები, იმგვარი სიკეთეები, რომ ნარკოტიკები იყოს სადღაც მეათე პლანზე.